სასამართლო ცესკო საგარეო საქმეთა სამინისტრო სამივე ემიგრანტების ბედი გადაწყვიტა. ბოლო წლებში გაჭირვებასა თუ პოლიტიკურ წნეხს ქვეყნიდან მილიონამდე ადამიანი გაექცა, ხელისუფლება კი მხოლოდ 60 საარჩევნო უბანს გახსნის. ცესკოს წინააღმდეგ წარდგენილი სამი საარჩელიდან სასამართლომ არც ერთი დააკმაყოფილა. ამასთან მოლდოვა თითქმის 4ჯერ მეტ უბანს ხსნის უცხოეთში ვიდრე საქართველო. ამ მოცემულობას სამართლმცინო და კანონის უგულებელყოფა უწოდა სალომე ზურაბიშვილმა. ამ მომრჩეველთა სიაში მოსახვედრა დაბრკოლებები პრეზიდენტის ოჯახის წევრებსა შეეკნათ. 10,000-ობით ემიგრანტი რეგისტრაციიდან უბრალოდ ხრება. ემიგრანტების სამი სარჩელი ცესკოს წინააღმდეგ და სამივეზე დაუსაბუთებელი უარის სასამართლოდან. მოსამართლე ირინა გოგოლაძეს, სალომე სამხარაძესა და ნინო ბუაჩიძეს მხოლოდ 2-2 წუთი დასჭირდათ იმისთვის, რომ სამსაქმეზე ერთმანეთის მიყოლებით უარყოფითი გადაწყვეტილებები გამოეცხადებინათ. პირველი, ვინ სასამართლო დარბაზიდან უცხოეთში დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნაზე უარით გაისტუმრეს, თამარ კორძაია იყო. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ემიგრანტების ინტერესებს კოალიციის სახელით იცავდა. გასვლები და შემოგვიშვით დაღაში ხო რასაკეთებ? ყველა შტო ჩართულია ბიძინა ივანიშვილის დავალების შესრულებაში. დღეს აი აქ 22 დარბაზში სალომე სამხარაძემ, რომელიც არის მურუსიძის ყოფილი თანაშემწე და დაინიშნა უვადოდ სწორედ იმ ნიშნით, რომ მურუსიძის თანაშემწეა, მიიღო გადაწყვეტილება, რომ ჩვენს ემიგრანტებს წაართვას ხმის უფლება. უარი დატოვა სასამართლო დარბაზის სამართლიანი არჩევნების იურისტმაც. სარჩელით არასამთავრობო ორგანიზაცია ემიგრანტებისთვის დიპლომატიური მისიების მიღმა, დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნას არმიდოში, ვალენსიაში, ოსტუმში, ჩიკაგოსა და სტრასბურგში ითხოვდა. სტრასბურგში საქართველოს აქვს კიდეც მუდმივი წარმომადგენლობა ევროსაბჭოში, თუმცა ცესკო მაინც უარზეა საფრანგეთში, პარიზის გარდა დამატებითი საარჩევნო უბნები გახსნას. ევროპის ქვეყნებსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში დამატებითი უბნების გახსნის მოთხოვნით სარჩელი არც ყოფილ მოსამართლეს ბესო ალავიძეს დაუკმაყოფილეს. ჩვენ ყველა ადგილობრივ სარჩელის პარტნიორს უნებრივია დავზიარებთ შინაარსული ნაწილების ინფორმაციას და საჭიროების შემთხვევაში გადაწყვეტილებებსა სხვა მასალებსაც. კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს არჩევნების ისეთ პრინციპებს, როგორებიც არის საყოველთაობა და თანასწორობა. ის რაც უნდა მოგესმინა ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროდან, აღიარა ცესკომ და აღიარა ძალიან საფწუხარო ფაქტი და მე ვფიქრობ, რომ აღიარა პირდაპირ კანონის დარღვევა, რაც გამოიხატება იმაში, რომ ცესკოს განმარტებით საგარეო მიაწოდა მათ სიები მხოლოდ იმ პრინციპით, სადაც დიპლომატიური მისიები არის გახსნილი. მოსამართლის ეს გადაწყვეტილება შეიძლება შეფასდეს ერთი წინადადებით, რომ არის შეთქმულება ემიგრანტების ხმების წინააღმდეგ, სადაც მონაწილეობენ ცესკო, საგარეო საქმეთა სამინისტრო და სამწუხაროდ, ჩემ და სამწუხაროდ სასამართლო. ცენტრალური საარჩევნო კომისია ირწმუნება, რომ 42 ქვეყნის 53 ქალაქში 60 საარჩევნო უბნის გახსნის გადაწყვეტილება 66000 ამომრჩევლისთვის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ მიწოდებულ უტყუარ ინფორმაციას დაყრდნობით მიიღო. უწყებაში ამტკიცებენ, რომ კომისიის დადგენილება სამართლებრივ საფუძვლებს ეყრდნობა. საბოლოო გადაწყვეტილება მიღებულია და აღარ გადაიხედება. ჩვენი ხრივ ცესკოს მიერ წარდგენილი იქნა საქმის განხილვისას ყველა ის სამართლებრივი არგუმენტი, ასევე ფაქტობრივი შესაბამისი ინფორმაცია, რომელიც მოეწოდა ცესკოს საგარეო საქმეთა სამინისტროდან, რაც ადასტურებდა იმას, რომ ცესკომ გადაწყვეტილება მიიღო კანონმდებლობასთან სულ შესაბამისობაში და ჩვენთან საგარეო საქმეთა სამინისტროს ხრიდან მოწოდებული ინფორმაციის სრული გათვალისწინებით. რატომ ხრებიან საკონსულო აღრიცხვიდან მოქალაქეები? ამ შეკითხვაზე პასუხი არც ცესკოში აქვთ და არც საგარეოში. ემიგრანტებისთვის კი რთული გამოცდები არ არის, რომ ეს ხელისუფლების მხრიდან მთავრობის მიმართ კრიტიკულად განწყობილი მოქალაქეებისთვის დაწესებული მორიგი ხელოვნური ბარიერია. აღმოჩნდა, რომ საკუთარი თავი ამომრჩეველთა ერთიან სიაში დღეს ვერც პრეზიდენტის შვილმა და ვერც ძმისშვილებმა იპოვეს. ყველანაირი შეზღუდვები იქნება გამოყენებული. ვიცით მაგალითად, რომ რეგისტრაციას არავინ არ მოგიწოდებთ და თქვენ თვითონ უნდა გააკეთოთ და არავინ არ დაგეხმარება არასამთავრობო ორგანიზაციის გარდა. მეორე შეზღუდვა არის, რომ ბევრი თქვენთაგანი იძულებული იქნება, რომ გადაადგილდეს
ვინაიდან ძალიან ცოტა არის საარჩევნო უბნები გახსნილი. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გადაამოწმა საქართველოს პრეზიდენტის შვილის მონაცემები, რის საფუძველზე დადგინდა, რომ ქეთევან გორჯესტანი საკონსულო აღრიცხვაზე დგას საფრანგეთში და ასევე რეგისტრაციის ადგილად მითითებული აქვს საფრანგეთი. აღნიშნულიდან გამომდინარე ის ვერ მოხვდა მომრჩეველთა ერთიან სიაში, თუმცა მისი მონაცემები კანონის შესაბამისად შეტანილი იქნება სპეციალურ სიაში და ის შეძლებს 26 ოქტომბრის არჩევნებზე ხმა მისცეს საფრანგეთის რესპუბლიკაში ქალაქ პარიზში გახსნილ საარჩევნო უბანზე. ცესკო ოქტომბრის არჩევნებისთვის მხოლოდ 8 ახალ საარჩევნო უბანს გახსნის, არანაკლებ 50 და არაუმეტეს 3000 მომრჩევლისთვის. არც ერთ შეერთებულ შტატებში, სადაც 10000-ობით ქართველი ცხოვრობს და მხოლოდ ორს, ისეთ ქალაქებში, სადაც ემიგრანტები უბნების დამატებას ითხოვენ. შედარებით პატარა ქალაქებში, სადაც არც საელჩოებია და არც საკონსულოები, მაგრამ ხმის მიცემის მსურველი მოქალაქე 50-ზე ბევრად მეტია ამ შესაძლებლობების მიღმარჩება. შედარებისთვის მოლდოვაში საპრეზიდენტო არჩევნებისთვის ხელისუფლება 228 საარჩევნო უბანს გახსნის, რაც თითქმის 4-ჯერ აღემატება საქართველოს მაჩვენებელს. ხელისუფლების წინააღმდეგობის პირობებში ემიგრანტები გაჩარებას, როგორც ჩანს, მაინც არაპირებენ. საზღვარგარეთ მცხოვრები ჩვენი მოქალაქეები ირწმუნებიან, რომ ცესკომ და საგარეომ ცალსახად პოლიტიკური მიკერძოებული გადაწყვეტილება მიიღეს. ემიგრანტები ევროპასა და შეერთებულ შტატებში ახლა პეტიციაზე მუშაობენ ერთი მთავარი მოთხოვნით. დადგეს საარჩევნო კომისიისა და საგარეოს პასუხისმგებლობები. ეს ნანო ჩაკვეტაძე იყო, მადლობა ნანო.